Vida Iacob Gurcianovi, Alcașe, Asam de Tras Patronov, Mimai Sakmiano, Basamic, Listin, Amoitres, Alportreps, Georgi de Iacob, Morgiovic, Savan, Iserum, Titoeus, Schwasakmian, Vistusa, Starches, Dro, Ahakola, Zemetat, Permis, Ketil, Motroba, Surtrom, Trebmak, Argat, Gamo, Izam, Tron, Nahot, Cmebis, Erti, Trenin, Umcedulurista, Georgi, Cerilotis, Sujic. Da, da, eu patam trupepsta, dar ce ne-am merese, da, ha, ha, sucer, tolme, schat, ha, stavat, o bine, tolme, ro. Ho, roc, argebi, gaizar, dundar, da, e ceagrun. Escuat, i am trepsaris, miciu, eu, lisu, șem, modis, tolme, da, treptan, treptan, ertat, handa, han, roc, ritrames, mimatan, ertat, ceam, tolme, sačmels. Ხისრძე ახლა მეორე მასი გამოიყენება მაგალითად სამკურნალოდ, აი მაგალითად ფილტვების დაავადების, აი მაგალითად ტუბერკულოზისთვის. Კარგად იწვლებიან, აი ახლა პირველ მოგებაზე ცოტა უჭირთ, მაგრამ მერე შემდეგ თანდათან ზრდიან. დაახლოებით 1.45 ლიტრის მოცემა შეუძლია დღეში. Შემდეგ აი როცა მეორე მესამე მოგების მერე უფრო. პირველ მოგებაზე ალბათ 2-3 ლიტრა. Tilis, șuti sati dan utrept adgumas, șemdec trept soli, mere ruasate da, hoi, tazore, ze, hoi, tilis ruasate dan, savamos ruasate hamde, garitarien, da, ertmanit, venat slebitro. Ho, ro, arga vicir de star, ufro arda, vigalot, amitu, venat slebitro, mehan, mehan, ce mizma. Asta rog de nevoie să se moșe ni rod, zalian moxos, foile, tanur, tir, tovada, rauice. Vihari am agatat cu ofna, cu altri urat, vei ferezi. Matat smut o tada mie, tam cu ofna. Chen vart, zmebi, Georgi da, Iacobi Gurciane. Tauda pirvelad, ჩვენ როცა ვსწავლობდით მაშინ შემთხვევით ნახეთ რა ფერმა რომ დასაქმება გვინდოდა რომ ისა ვერ ვახერხებდით სწავლის გადასახდელი ფულის იმასთან მაგიტო გადავწყვიტეთ რომ გვემუშავა სადმე და მაგიტო ერთ შემთხვევით ერთი ფერმა გავიგეთ რა ასე ასე თხების ფერმა ყავდათ და მერე გადავწყვიტეთ რომ გვემუშავა და თავიდან არ ვიცოდით ეს როგორი თხები იყო რა ნაირები იყო და შემდეგ შემთხვევით რომ ნახეთ ძალიან მოგვეწონა ალპური ჯიშის თხებია, რომლებიც კარგად იწვლებიან. ეხლა დაახლოებით 100 სული ყავს ძლიანად ქართულების ქართული ჯიშის თხებით ყავს და ალპურები დაახლოებით 35 სული იქნება პატარიანად. ხო, ადგილობრივებით ყავს, ასევე ადგილობრივის და ალპურის ნარევებით. ზანურებით ყავს 6 სული. ზანურები ალპურებთან შედარებით უფრო უფრო ნაკლებ მოს ისინი ცოტა სიარულის უჭირთ ამათ იმებთან შედარებით ალპურ ჯიშთან შედარებით უფრო ეს ალპური ბუნების ცხოველებია კლდეებზეც კარგად დადიან ტყეშიც კარგად დადიან მეური შრომა ჭირდებათ მართლაც აუცილებელია მაგასთვის ყოველდღიური გაყვანა საძოვრებზე მე ამასთან კიდე ისეთი ცხოველია რომ ერთ ადგილას ვერ გააჩერებს ყოველთვის გვერდზე უნდა იყოს ერთი ადამიანი რომ ან არ დაიკარგოს ან ერთმანეთს არ ჩამორჩნენ ხანდახან არის ისეთი შემთხვევების რომ ეს პატარები ხანდახან დაწვევიან ხოლმე და გვიწევს ხოლმე კარგად ყურადღების მიქცევა რომ ან არ დაგვრჩეს ან არ დაგვიკარგოს მომავალში გეგმავთ რომ უფრო ევროსტანდარტული ფერმა გავაკეთოთ, საწოლი აპარატები გქონდეს, ჩვენი სპეციალური სამაციურე ის გქონდეს, რა ქვია, სამაციური ადგილისაც ყველი შეინახება და სპეციალური ტექნოლოგიით ამზადდება ეს ყველი და შემდეგ ეს ყველი უფრო შედარებით უფრო ძვირი არის ვიდრე ჩვეულებრივი ყველი და ის პროდუქტი მარკეტებში გავა.
რაგისთვის გჭირდება თანხები, რა ვიცი, ყველაზე თანხები ხო, ყველაზე მთავარი მაინც თანხა არის. ახლა ჩვენ ჯერჯერობით რაც გვაქვს ახლა პროდუქტი, ამის რეალიზაციასაც ვერ ვახდენთ. აი ნაწილობრივ ვახდენთ, ნაწილობრივ ვერა. Da, amitom, amati, daje amati gamoqvebat tan gvicirs. Vinc es sakme tsamoitsqo, qelam vinc vitsi, qelam ga. Kho, daaneba kho upro metad. Chven jejerobit ar davnebeli. 3 tselia uqe es tkhebi qvaus da mains ar sheucherebul var jerjerobit da. Vitsi qo ekhla shegueba tavidan qi upro rtuli aris, magram rotas giqvars tskhoveli da giqvars ofis meuneba, mashin tskhovelis admisi qvaruli gatanineb sam qvelapers.